კი, დაქნებულია თელი. ა? კი. ჰა? კი, მეც შეშაშებდო ხშირ. შეშაშებდებ. ჩაგიქრობ თუ გინდა? რომელი საათია და 6:30-ია. წავედით ეხა ჩვენა, კარგად. არ მოხუცდე კაცი ზოგიერთი. მაი ას ვერ აგიძებს. ურთულესი, ურთულესი. ურთულესია მგონი. ყველაფერს იკეთებს და გარს. კაი და ყოველფერი ყველაფერი და კაი როგორც კაი ხარ, ისეც კაია. ხო და ყოველფერი კაი ხარ, ცდილობიანები და წესიერები. რატო არა ცდილობიანი ბაღები ხართ, მოდიხართ. ხო და კაი აიყავ და ლოცვი მიყარ, მეტი რა გითხრათ. თქვენი წყალობით ბებია ნამდვილად გამოვცოცხლდი. თქვენ რომ მოდით ჩემთან, მე მკვდარი ვიყავი და გავცოცხლდი. თქვენმა მოსვლამ, თქვენმა მოვლა პატრონობამ ამჯერად დამაყენა ბების ფერი. წყობა, ჯერ ვერ ნარცხობ ხო მე მასწავლებელი ვარ. მას უკეთესო რაია? კულტურას შექმნის, ახალ გამოგონებას შექმნის და ახალ ამბავს შექმნის ამ ქვეყანაზე და წარმატება იქნება ყოველთვის. ახალი ყოველთვის კარგია, თაობაც. ახალგაზრდობას და ყველაფერს. შემდეგ. მოხალისეობაზე რას ფიქრობ და გინდათ თუ არა რომ გაგრძელდეს ეს პროექტი მომავალშიც? ნამდვილად კარგია. ძალიან კარგი. ძალიან მისასალმებელი. და ერთი მე თუ შემხვდა მაგი ამბავი და თუ ვესწარი მაგ ყრილობას და შემთხვევას, აუცილებლად ჩემ სიტყვას ვიტყვი. მიუხედავად იმისა, ხანაზმული ვარ, მაგრამ მაინც ახალგაზრდობას ამოუდგები მხარში რაც შემიძლია. რაფერ შეიძლება ცხოვრება და ძალიან მაგენ შევხარი თუ არა ამდენ ხანს მოკვდებოდა ადამიანი და გადაჯიშდებოდა და გადაგვარდებოდა, მაგრამ ახალგაზრდები გვიმსუბუქებს აბა რა, ცოდნით, ცნობით და ყველაფრით. მუშაობით და დაინტერესებით ცხოვრებით. ეს კარგია. ქრიშა ქრისტინე. ბედნიერ ხანას გაიქცევ. შვილი მყავდა ცოცხალი და შვილი კაი ახლა რა ბედნიერი და შვილი წამები წაში აგეცნები. ჩემი ბედნიერების ხანა იყო ბებია, როგორც გითხრა ახლა მე მესმის მაშინდელი ბლაავჩიკები იყო, რაც ასე იყო უწინდელ დროში, იმ დროს დაბადებული ვარ მე. მერე იყო მენშევიკები, მერე იყო ბოლშევიკები ბები, მერე იყო ჩემო ბატონო პარტიზანლები მევიდა ბებია და ივანე ჯავახიშვილმა გამოგვემცხადა და სკოლები გახსნა, სწავლა განათლება მოგვცა ბები ივანე ჯავახიშვილმა. ვერ მისდევს ყველაზე უფრო იქცევ სტუდენტობას. ყველაზე უკეთეს. ეს იყო ოქრო ხანა. ცხოვრების ბედნიერი ვარ ბები, მაგრამ ეხლა რო გითხრა რომ მე ამ წუთში ვარ ბედნიერი, მეთქი ვერ გეტყვი ბები. ვინ გენატრებათ ეხა ყველაზე მეტად? მე მენატრება შვილები ბები. შვილები მენატრება ისე მაგრად, როგორც მოვალ, ალბათ მეორე დღეს მოკვდები. ვევედრები ღმერთს მანახეთ ცოცხალი შვილები.. შვილიშვილების მენატრება, შორ არიან ბებია. ბიჭი კანადაშია, შვილიშვილის საბერძნეთშია ბებია და მენატრება ვარ, მენატრება ბებია. შვილთა შვილები მყავს ბებია იმფერი რომე ანგელოზები კიდო და ახლა მე მეტი რა უნდა შევევედრო ქვეყანას, ბედნიერი ქალი ვარ, რომ მყავს შვილები, შვილიშვილები და შვილთა. ნაკლებად მე ნაკლებად ყველა ჩემი დაი ახლა მგივე დაცემული და ეს ორი დაი ვიყავი და ყველაზე უფრო მე ნაკლება მე მყავს ხუთი შვილი მე ხუთი შვილში ორი შვილი მყავს გამორჩეული და იგინი ყველაზე უფრო მენაკლება. მე ბებია როგორც ასეთი ჩემთვის ყველაზე რთული არის მოხუცებულობა. თურმე მოხუცებულს იმფერი პატივისცემა დომებია ბებია, ჩვირბაღანას რომ უნდა მოვლა და პატრონობა ისეთი. მე შიშები მაქვს, მე მეშინია მარტო რო ვარ, მერე ჩემო ბატონო ფიქრობ, უძილოთ ვარ და ჯერ არ მეღისა სიკვდილი, ისევ სიკვდილი მინდა. ხო და ჯერ ალბათ არ მომეკითხა, უნდა მომიკითხოს მთავარანგელოზმა უფრო. მე ძალიან მიყვარს განდაგანა. მომწონს განდაგანა. Hey.